მოგესალმებით მეგობრებო. ეს არის YouTube არხი საფეხბურთო ნიუსები. დღეს ჩვენ ვიდეოში შემოგთავაზებთ ხელს-ხელ ტრანსფერებსა და საინტერესო მოვლენებს ფეხბურთში. თუმცა სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყებდეთ, მინდა გთხოვოთ რომ გამოიწოროთ ჩვენი არხი, რადგან ეს ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ мотивაციას. ჩართოთ ზარისხილაკი, რათა არ გამოგცეს ჩვენი ვიდეოები. მოიწონოთ ვიდეო და აუცილებლად გაგვიზიაროთ თქვენი აზრი კომენტარებში მომხდარ მოვლენებთან დაკავშირებით. ახლა კი დავიწყოთ. La Ligis მორიგ ტურში ვილიარეალმა ბილბაოს ატლეტიკს უმასპინძლა და უმძიმეს ბრძოლაში 1-0 დაამარცხა. ძირითად შემადგენლობაში მოგველინა გიორგი მიქაუძაძე, რომელიც მთელი შეხვედრის განმავლობაში აქტიური იყო. ქართულ თავდასხმელს 28 წუთზე გოლის გატანის კარგი შანსი ჰქონდა, თუმცა მისი დარტყმა მიზანს სულ მცირე მანძილით ასწდა. მატჩი საკმაოდ მხიარული გამოდგა, რადგან მომენტებს ორივე გუნდი ქმნიდა. მარსელინიო გარსია ტორალმა ჟორჯი 72 წუთზე შეცვალა. ერთადერთი გოლი კი 77 წუთზე მოლერიომ გაიტანა და საკუთარ გუნდს მნიშვნელოვანი 3 ქულა მოუტანა. შეგახსენებთ, რომ ქართველი ფეხბურთელისთვის ვილიარეალში ეს რიგით მეხუთე მატჩი იყო. მის ანგარიშზე 1 გოლი და 1 საგოლე გადაცემა. მატჩის დასრულების შემდეგ უცხოურ მედიაში ჟორჟზე ძალიან ბევრი იწერება. ესპანური El Gol Digital-ი ჟორჟზე სტატიას აქვეყნებს, სადაც წერს, რომ ყვითელი წყალქვეშანავი მიქაუტაძის ტრანსფერში გადახდილ თანხარს 2-ჯერ ან 3-ჯერ ამოიღებს. ყვითელი წყალქვეშანავის ისტორიაში ყველაზე ძვირადღირებული შენაძენი აჩვენებს, რატომ განახორციელეს ასეთი მნიშვნელოვანი ინვესტიცია და ამასთან ერთად გუნდს საშუალებას მისცემს თანხა გააორმაგოს ან გაასამაგოს. ის რა ჯორჯ მიქაუტაძისგან ვილიარეალში ჯერჯერობით ნახეთ, იმაზე მიუთითებს, რომ ისინი ინვესტიციას დაიბრუნებენ. მართალია პირველ მატჩებში ქართულმა თავდასხმელმა გარკვეული ეჭვები გამოიწვია, მაგრამ ნელ-ნელა ის მარსელინიოს ტაქტიკაში ადგილს იმკვიდრებს. ყვითლების ბოლო მატჩში მან უამრავი არგუმენტი წარმოადგინა. 24 წლის თავდასხმელი ვილიარეალში EA Sports La Ligis მეოთხე ტურში მოვიდა და ამ მომენტიდანვე ძირითად შემადგენლობაში იყო. თუმცა მადრიდის ატლეტიკოსთან 2-0 დამარცხებამ ყოფილი ლიონელი ფეხბურთელი ძალიან სულ მდგომარეობაში დატოვა. ოსასუნასთან მან თავისი პირველი გოლი გაიტანა და გუნდს ლა სერამიკაზე გამარჯვების მოპოვებაში დაეხმარა. ხოლო სევილიასთან ბოლო მატჩში მან საგოლე გადაცემა გაუკეთა თანაგუნდელ სოლომონს, რითაც ანგარიში 2-1 გახადა. კლუბმა ქართველი ვარსკვლავისთვის 31 მილიონი ევრო გადაიხადა. მაშინ როცა მისი ღირებულება 22 მილიონი ევროა. ეს ის თანხა ამდენადაც მოთამაშე ჯერ კიდევ ფასდება. მაგრამ ექსპერტები ამბობენ, რომ თუ ის ამ დონეებზე გააგრძელებს, მალე მისი ფასი გაცილებით მაღალი იქნება. ვრცელდება ხმები, რომ მომავალ ზაფხულ სატრანსფერო ფანჯარაზე მისმა ფასმა შესაძლოა 50 მილიონ ევროს მიაღწიოს. მიქაუტაძე უკვე გვანახებს, თუ რატომ გადაწყვიტა ვილიარეალმა ამ ხელა თანხის ინვესტირება მის ტრანსფერში. დღემდე ის 19-ის ისტორიაში ყველაზე ძვირადღირებულ შეძენად რჩება, პაკო ალკასერის რეკორდის გადამეტებით. ყველაფერი იმაზე მიუთითებს, რომ ის ამ სეზონშიც გააგრძელებს შთამბეჭ დავთამაშს, რაც მარსელინიოს შემტევ სქემას მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს, წერს ესპანური გამოცემა. ბოლოს გეტყვით, რომ ვილიარეალი მომდევნო შეხვედრაში 1 ოქტომბერს ჩემპიონთა ლიგის ფაზის მეორე ტურში ტურინის იუვენტუსს უმასპინძლებს. ვოტფორდის ქართველი ფეხბურთელი გიორგი ჩაკვეტაძე სარეაბილიტაციო პერიოდს გადის. ჩაკვე კრაზანებს ფეხის თითის მოტეხილობის გამო ვერ ეხმარება და ინგლისურმა კლუბმა ბოლო დღეებში განვითარებულ მოვლენებზე მოგვაწოდა ინფორმაცია. ჩაკვეტაძე ანტიგრავიტაციულ სარბენბილიგზე ვარჯიშობდა, რათა რეაბილიტაციის პარალელურად ფეხზე დატვირთვა ეტაპობრივად გაზრდილიყო. გიოს აღნიშნულ ვარჯიშზე პოზიტიური რეაქცია ჰქონდა. რის შემდეგაც სამედიცინო შტაბმა დატვირთვები გაუგზავნა. როგორც ვოტფორდი წერს, ჩაკვეს ამაზეს დადებითი რეაქცია ჰქონდა და სამედიცინო შტაბი იმედიან განწყობას ინარჩუნებს. ჩაკვეტაძე მუშაობს, რათა პრობლემური და რთულად მოსაშუშებელი ტრამვით დადაბრუნდეს, წერს კრაზანების ოფიციალური ვებგვერდი. შეგახსენებთ, რომ ჩემპიონშიპის 6 ტურის შემდეგ ვოტფორდს 5 ქულა აქვს და 21 პოზიციას იკავებს. კრაზანები მომდევნო შეხვედრას 1 ოქტომბერს გამართავენ და ჰალს დაუპირისპირდებიან. ლიგა 1-ის მე-6 ტურში ხვიჩა კვარაცხელიას პარი სენ-ჟერმენმა პარკ დე პრენსზე 2-1 უმასპინძლა და 2-0 გაიმარჯვა. ქართულმა შემტევმა მატჩი ძირითად შემადგენლობაში შეტევის მარცხენა ფლანგზე დაიწყო.
32 წუთზე ხვიჩას კარგი მომენტი ჰქონდა, როდესაც ოსერის მეკარემ მისი დარტყმა კუთხურზე მოიგერია, რის შედეგადაც ილია ზაბარნიმ PSG-ს მაისურით სადებიუტო გოლი გაიტანა და მასპინძლები დააწინაურა. მეორე ტაიმში ლუკას ბერალდომ PSG-ს უპირატესობა 2-მდე გაზარდა. პირველ ტაიმში ოსერის მცველებმა ხვიჩას წინააღმდეგ რამდენჯერმე უხეშეს. ლუის ენრიკემ კვარაცხელია შესვენებაზე შეცვალა და მის ნაცვლად მოედანზე ბრედლი ბარკოლა გამოუჩვა. ფრანგული გამოცემა ფუტომერკატოს ცნობით ხვიჩას შეცვლა იძულებითი იყო, ხოლო რამდენად სერიოზულია დაზიანება ეს ჯერჯერობით უცნობია. აღსანიშნავია ის, რომ პირველ ტაიმში დაზიანების გამო მოედანი ვიტინიამაც დატოვა. მის ნაცვლად კი თამაში აშრაფ ჰაკიმი ჩაერთო. ქართველმა გარემარმა სოფასკორისგან 6.8 შეფასება დაიმსახურა. კვარა სტატისტიკა ასეთი იყო: 1 დარტყმა კარში, 1 დარტყმა კარისკენ, 5-დან 3 წარმატებული დრიბლინგი, 45 შეხება, ბურთან 28-დან 25 ზუსტი პასი, 3-დან 3 ზუსტი გრძელი პასი, 11-დან 5 მოგებული ორთაბრძოლა და 1 ჩაჭრა. ხვიჩამ 9-ჯერ დაკარგა ბურთი და მეტოქეს ერთხელ დაარღვევინა წესები. თამაშის შემდეგ PSG-ს მთავარმა მწვრთნელმა ლუის ენრიკემ ვიტინიასა და ხვიჩა კვარაცხელიაზე ისაუბრა. ახლა ვერაფერს გეტყვით. უნდა მოვიცადოთ დავაოდოთ რა სიტყვიან ექიმები. ხვალანზე გმა დასკვნებს უნდა დავაოდოთ, რომ ვიცოდეთ ვიტინიასა და კვარაცხელიას ტრამვის ზუსტი დიაგნოზი. ფეხბურთელებისთვის დაძაბული გრაფიკია. სიმშვიდე შევინარჩუნოთ და სირთულეები გუნდურობითა და კომაქტა დახმარებით გადავლაღოთ. დღეიდან ჩვენ უნდა მოვიმზადოთ ბარსელონასთვის, რომელიც მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია. ისინი როგორც ჩვენ შემტევ ფეხბურთს თამაშობენ. სამწუხაროა, რომ ამდენი ტრამვირებული მოთამაშეა ორივე გუნდში. ეს სირცხვილია ჩემთვის, ჰანს ფლიკისთვის და ორივე გუნდის გულშემატკივრებისთვის. ლუის ენრიკე. აქვე აღსანიშნავია, რომ ხვიჩა ტრამვის სიმძიმის შემთხვევაში შესაძლოა საქართველოს ნაკრებს ოქტომბრის მატჩებში ვერ დაეხმაროს. ამ კითხვაზე პასუხს ჯერ ვერ გავიგებთ, რადგან ამისთვის ექიმების დასკვნა გვჭირდება. თუმცა ზემოთხსენებული საკითხი და საფრთხე საკმაოდ სანერვიულო, რეალური და მნიშვნელოვანია. შეგახსენებთ, რომ 6 ტურის შემდეგ პარიზელები 15 გულით სატურნირო ცხრილის პირველ ადგილზე არიან და მომდევნო მატჩს 1 ოქტომბერს ჩემპიონთა ლიგაზე სტუმრად ბარსელონას წინააღმდეგ გამართავენ. სამშაბათს FIFA 2030 წელს 64 გუნდიანი მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარების იდეა განიხილა. ინიციატივა სამხრეთ ამერიკული ფეხბურთის მმართველმა ორგანიზაციამ წამოაყენა და ორგანიზაციამ FIFA-ს ოფიციალურადაც მიმართა. ზიათრეთიკის ინფორმაციით ნიუ-იორკში მდებარე ტრაფ-თაუერში გამართულ განხილვაში FIFA-ს პრეზიდენტი ჯანი ინფანტინო და გენერალური მდივანი მატიასი მონაწილეობდნენ. ისინი პარაგვაისა და ურუგვაის ფეხბურთის ფედერაციების პრეზიდენტს შეხვდნენ. ლექვეიფეს ცნობით მხარეები შეთანხმების მიღწევას უახლოვდებიან. თუმცა როგორც ზიათრეთიკ წერს, ინიციატივა განსხვავებული რეაქციები გამოიწვია. კომბელოსის იდეას ყავს როგორც მხარდაჭერები, ისე ოპონენტები. მსოფლიო ჩემპიონატის ფორმატის შეცვალს FIFA-ს საბჭოს დასტური სჭირდება და ვნახოთ მოვლენები როგორ განვითარდება. ცნობისთვის კომბელოს სურს 2030 წლის მუნდიალის სიმბოლურად ტურნირის 100 წლის იუბილის აღსანიშნავად განსხვავებული ფორმატით ჩატარდეს და ასეთ გლობალურ მოვლენაში მონაწილეობა რაც შეიძლება ბევრმა ნაკრებმა მიიღოს. UEFA-ს პრეზიდენტი ალექსანდრ ჩეფერინი 64 გუნდიანი ტურნირის მოწინააღმდეგე გახლავთ და აცხადებს, რომ ფორმატის ერთჯერადად შესვლა ცუდი იდეა. ცხადია, თუ მონაწილე გუნდების რაოდენობა გაიზრდება, საქართველოს ნაკრებსაც მეტი შანსი გაუჩნდება მსოფლიო ჩემპიონატზე მოხვედრისთვის. თუმცა საკვალიფიკაციო ეტაპის ფორმატი ჯერ უცნობია. მანამდე კი ჯვაროსნები 2026 წლის მუნდიალზე საგზურისთვის იბრძვიან და იმედი ვიქონიოთ, რომ მიზანს მივაღწევთ. სპორტინგის მთავარმა მწვრთნელმა რუის ბორჟესტმა მატჩის წინ პრეს-კონფერენცია გამართა და ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. ლომების თავკაცმა გიორგი ქოჩორაშვილზე ისაუბრა და მისი ადაპტაცია შეაფასა. ქოჩორაშვილი ახლა ადაპტაციის პერიოდს გადის. გიორგის თამაშით კმაყოფილი ვარ, თუმცა მისგან გაცილებით მეტის მიღება გვინდა და მასაც იგივე სურვილი აქვს. ქოჩორაშვილი იუანდისი და ვაგიანდისი არიან ფეხბურთელები, რომლებიც გუნდს დინამიურად ერგებიან და ეტაპობრივად პროგრესირებენ. ქოჩა სპორტინგისთვის მნიშვნელოვანი ფეხბურთელია და დიდი პროგრესის მიღწევა შეუძლია. ვისით გიორგის რა უნარები აქვს და გუნდისთვის რისი გაკეთებაც შეუძლია. ცნობისთვის მიმდინარე სეზონში ქოჩორაშვილმა სპორტინგის მაისურით 8 შეხვედრა ჩაატარა. გიორგი 6-ჯერ პორტუგალიის ჩემპიონატში ითამაშა, ერთხელ სუპერთასზე, ერთხელ ჩემპიონთა ლიგაზე. მის ანგარიშზე საგოლე გადაცემა, რომელიც ქაირათან მიითვალა. რაც შეეხება ბორჟესის გუნდს, ლომებს მომდევნო შეხვედრა ეშტორილთან სტუმრადელით.
მატჩი 1 ოქტომბერს თბილისის დროით 11 საათზე დაიწყება. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ ვიდეოს ამ ნაწილამდე მოხვედი, აუცილებლად მოიწონო ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ასევე არ დაგაუწყეთ, გამოიწერეთ ჩვენი Instagram-ი და TikTok გვერდები. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში.